თუ გამოთქვამ საღაზრს, იმ წუთას, აბა როგორ ხდება ეს მაინც როგორ ხდება? იმ წუთას ერთი ადამიანი და ორი კი არ დაგესხმება თავს. ჯგუფი ადამიანების. ეს რაღა არის? როგორ მე აზრის გამოთქმის უფლება არ მაქვს? თან როგორ დაგესხმება? ისე კი არა რომ თბილად, მეგობრულად, სიყვარულით ითხრას, რომ კი შენ ასე ფიქრობ, მაგრამ არ არის სწორი, გენაცვალე არა. რა გენაცვალე და რა ძმაო და რა დაო და რა მეგობარო. სისასტიკით დაგესხმებიან თავს. მოღალატეცაც გამოგაცხადებენ. ღმერთის მოღალატეცაც, ეკლესიის მოღალატედაც, ქვეყნის მოღალატედაც. არ ვიცი, აი თუ კი რამე ისევ გულზე მოხვდება, ნახეთ? თუ კი რამე ისევ გულზე მოხვდება, ყველაფერს გაკადრებენ. რომ რატომ? ან იფიქრო რომ ვცდებიო, ან იფიქრო რომ ან შეშინდე, დაითრგუნო. დაითრგუნო. თუ შეგატყვეს რომ გეშინია, ხო საერთოდ ჩათვალეთ რომ ისეთ ღეში ჩაგაგდებენ, რომ მართლა თაობებს გაწყევლინებ..